Evankeliet som är samhällelektias. Så det är något som är samhällelektias där som är kinan och skillet. Spirol natsutsi. Vi ser vissa av utraden och bryr man att se mers. Det är skuld som måste emulia. Det är skuld som måste emulia. Att det ska ha sått mot samhällelektias. Kvällobebis. Koeficienter vi. Amerikas kärkevå statevsi. Kvällar kärkevås måsanklese. Είχα ράτο να κάνω έκανε βάρα, σε μάγκαλ και τα άλλα πάμε εσύ, που κατά σε άρρη τέχνουμε τέλη έξι μια θέτη. Που κατά άλλη έσκα εσύ άρρη της χρά, έτσι το έπιξε. Είχα ράτο να ξέρω ένα ασιατάς νοσαχλές. Όλα ασιατάς κάτσε, ράσιν εις να ξέρεις. Είχα ράτο να ρίτα μου, που κατά εσύ και ρόγκορ κάνω έτσι λεβά, έτσι το έπιξε. Τέχνουμε τέλη έξι μια θέτη ρόγκορ μη είχε πά. Έτσι και εσύ άρρη άλλα πάμε εσύ, κάρτα της λεβήν, κλέδω πίσε δεν κάτ, καποπινήν τριάν νοσαχλέβα, τε κάνω ρελεβουλή ασιατάς. Წარმოვიდგინე რომ 100 ათასი არ გამომრავლეთ. მაშინ მივიღებთ ძალიან პატარა ციფს, პატარა რიცხვს, 0.00 რაღაც 116. ახაც გვექნება 0.009 ალიას ხას მაგალითზე. ანუ 11.16 და 9 შესაძლებლად, რომელიც შედარებით უფრო მარტივია, მოგვიწევს ესე იგი 0-ის შემდეგ ბევრი ნულების, მძიმის შემდეგ ბევრი ნულების შედარება და საკმაოდ რთულია. ამ შემთხვევაში ეს ციფრები ლამაზად არის წარმოგენილი, თუ შეიძლება მას ლამაზი დავარქვათ. Ამიტომ შესაძლებლად უფრო ადვილია. ამიტომ ხშირად განიხილავენ, ზოგჯერ 1000 არის საკმარისი ამ დროს დაყოფა, 100 აქ ამას თქვა 100000, შეიძლება 10000 დაჭიროებოდა. აი ეს არის ამის მნიშვნელობა. ეხლა როგორც ნახეთ, აქ არის სხვა სხვა ესე იგი სტატებში, ეს 11.9, ანუ აქ უკეთეს, აქ უფრო რთულად არის საქმე, ალიასკაში უკეთესად ყოფილა, შემდეგ არიზონაში კიდევ უფრო ნაკლები ყოფილა 8.6 მეათები. ასე შემდეგ მოცემულია ყველა შტატში, ასე შემდეგ ცხრილში არის ესე 50-ის შტატის მონაცემები. ეხლა საკმაოდ ბუნდოვანია ასე მონაცემების წარმოდგენა ცხრილის სახით, ამიტომ ჩვენ როგორც ვისწავლეთ, შეგვიძლია რაოდენობრივი მონაცემები წარმოადგინოთ ფოთლებიანი ღეროს მსგავსი დიაგრამის საშუალებით. ფოთლებიანი ღეროს მსგავსი დიაგრამით, მაშინ საშუალებით გვექნება ასეთი მონაცემები. ანუ აქ არის პირდაპირ იყო ესე 1.6 მეათები. ანუ 1.6-ით დავწერთ პირდაპირ, ესე იგი 0 იქნება 1 და ფოტონი იქნება 6.6. ანუ აქ იქნება 12.7, ფოტონი იქნება 12 და 0 იქნება 7. ანუ ასეთია წარმოვიდგინე 1.6, 1.7, აქ არის 2.6, 2.3, 2.9. და ეს არის ფოთლებიანი ღეროს და ფოთლებიანი ღეროს მსგავსი დიაგრამა. Timendlip დიაგრამა იმის რა, Timendlip. ესე იგი აქ არის 0, აქ არის ფოთლები. რა შეგვიძლია დავინახოთ ამ დიაგრამიდან? გამიშთა 0.3, როგორ ხარ ესე რატომღაც დაცილებულია აი მონაცემებისგან, განსხვავებულია, საკმაოდ დიდი ციფრია. თუ ეს მონაცემები თვითონ ახლოს იყონ, თუ ასე შეიძლება თქვა ახლოს იყონ, 0.3 საკმაოდ დაშორებულია. საგარე 0.3 იყო, პირო ლუიზიანა 0.3. ესე იგი ამ შტატში ყოფილა საკმაოდ დიდი კვლობის კოეფიციენტი, კვლობის მიხედვით გადაცვლების კოეფიციენტი, გადაცვლთა კოეფიციენტი. როდესაც ასეთი მონაცემები ხდება, შემდეგ ლექციებს ჩვენ ამას დავახვეთ ამოვარდნილ მნიშვნელობებს და განსაზღვრება შემოვიდა თუ რა არის ამოვარდნილი მნიშვნელობა. ეს ასეთი მონაცემი მოითხოვს განსაკუთრებულ შესწავლას. ხშირად ესე იგი რაღაც სპეციფიკური თვისებებია, რაღაცა არის, ესე იგი როდესაც ვინ სწავლობს ამ თვისებებს, ლუიზიანა ცალკე შეისწავლის, შეიძლება განიხილოს თქვა სხვა შტატები ლუიზიანას გარეშე. ლუიზიანასთან ერთად და ლუიზიანა ცალკე სპეციფიკური განხილვის საგანი შეიძლება გახდეს და უნდა გახდეს. ეხლა ნახოთ რა ხდება კანადაში, როგორია შესაბამისი კოეფიციენტები კანადაში. ჩვენ შეგვიძლია წარმოვადგინოთ, გვერდიგვერდ მივუდგათ ფოთლებიანი ღეროს მსგავსი დიაგრამა, აქეთ არის ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც უკვე ნახეთ. ხოლო აქეთ არის კანადა. კანადა მოითხოვა ნულიანი დამატება, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში ასეთ დაბალი კოეფიციენტს არ არსებობს. და აქეთ განლაგდა 0.7 მეათები ყოფილა კანადაში. ერთ-ერთში. და აქეთ არის მონაცემები, სხვა მონაცემები. და თუ იგივე შეხედავთ კანადაში, ესე იგი გაცილებით უკეთესად არის, გაცილებით დაბალია, ესე იგი კვლევების შედეგად. კაცლების ეს კოეფიციენტები, კვლევების კოეფიციენტები. აი ესეთი ნათელი სურათი, ნათელი სურათი იძლევა, წარმოდგენა, იგი გვერდიგვერდა ორი სხვადასხვა მონაცემის შესაძლებლად, საკმაოდ კარგი გამოყენება აქვს ფოთლებიან ღეროს მსგავს დიაგრამას.
ეხლა ნახოთ აი ესეთი მონაცემები. ეს არის ამერიკულ ფეხბურთში ტაჩდაუნების რაოდენობა. მოყვანილია ამ ცხრილში 31 გუნდის, ვთქვათ, სეზონის, 2000 წლის სეზონის ტაჩდაუნების რაოდენობა. რა არის ტაჩდაუნი? ტაჩდაუნი ყოფილა ესე იგი გოლის მოწინააღმდეგის გოლის ხასთან, ესე იგი მოთამაშის მიერ გოლის ბურთის მიტანა, ან მოწინააღმდეგის გარეშე ბურთის გადაგდება ამ ხაზის იქით. და ამ დროს იწერება თვალხდები 6 ქულა. ესე იგი, რომ ერთ-ერთ გუნდს, 51 გუნდთან, ერთ გუნდს ჰქონია 37 ამ სეზონში ასეთი ტაჩდაუნი, მეორე გუნდს 33, მესამესაც 33, მოხდეს 38. აი ეს მონაცემებია მოკლედ ამ ცხრილში მოყვანილი. ჩვენ შეგვიძლია ფოთლებიანი ხელოსკარის დიაგრამის საშუალებით ჩავწეროთ ეს მონაცემები. აქ ახლა წინა, როგორც იყო ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითზე, კვლევების კოეფიციენტებისგან განსხვავებით, სამიანი, ვთქვათ, ზეროზე მეორდება ორჯერ. ამ ხერხს ხშირად მიმართავენ, რომ უფრო ესე იგი გაშალონ ეს სურათი. ეს საქმე რაში მდგომარეობს? აქ არის 22, 33, 33, ანუ 30-დან 35-მდე ცალკე არის ჩაწერილი, შემდეგ არის 35-დან 50-მდე ცალკე ჩაწერილი. ამიტომ უფრო გაშლილი სურათია და უფრო თვალსაჩინოა. თუ დააკვირდებით, ესე იგი ფორმა შემდეგი ლექციების დახილისაგანია განაწილების, მაგრამ ნუ ეხლა თანთავე შევეჩიოთ. განაწილების ფორმა არის უფრო სიმეტრიული, ასე თუ შემოხაზავთ ან შემოავბრუნებთ 180 გრადუსის მარცხნივ, იქნება განაწილების ფორმა სიმეტრიული. შეიძლება სამიანი დავყოთ თქვათ ხუთ ნაწილად, ხუთი სამიანი მქონდეს თქვათ 30-დან 32-მდე, 32-დან 34-მდე და ასე შემდეგ, უფრო გაშლილი სახით. ეხლა როგორც წინა მაგალითზე შევადარეთ ამერიკის შეერთებული შტატები და კანადა, ეხლა შევადაროთ ორი სეზონი. აი აქ არის მარჯვენა მხარეს 2000 წლის სეზონი, ეს 31 გუნდის შედეგი, ტაჩდაუნების რაოდენობა და აქეთ არის 1998 წელი. ეხლა რა შეგვიძლია როგორ შევადაროთ? ეს იგი საკმაოდ ნათელი სურათია. უფრო შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2000 წელს 12 ორჯერ გამეორდა, 14 კი სამჯერ, როდესაც აქ თითო-თითო ჯერ იყო 98 წელს. ასე 98 წელს ორმა გუნდმა შეძლო 51-51 ტაჩდაუნი მოეგროვებინა, განსხვავებით 2000 წლისგან, როდესაც ასეთი რეზულტატი საერთოდ არ ყოფილა. აი საკმაოდ თვალსაჩინო სურათი იძლევა ეს მაგალითზეც ორი მონაცემის შედარება. განვიხილოთ კიდევ ერთი საინტერესო ლამაზი მაგალითი. აქ არის მონაცემი ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქების რაოდენობა, რომელთა მოსახლეობა შეადგენს 100,000-დან 500,000. ნახოთ ახლა აქ როგორც წინაზე ვთქვით, გაყოფილია 5 ერთიანი, 5 2-იანი, 5 3-იანი, 5 4-იანი. ანუ აქ არის ქალაქების რაოდენობა ამს ქვედა სრიქონში 100,000-დან 120,000-მდე. შემდეგ მოდის 120,000-დან 140-მდე, 140-დან 160-მდე, 160-დან 180-მდე და 180-დან 200-მდე. შესაბამისად, აქაც ასე, 400,000-დან 420-მდე. გრაფიკიდან, ესე იგი ნახატიდან, ფოთლებიანი ხელოსკარის დიაგრამიდან გამოჩნდა, რომ ყველაზე მეტი რაოდენობა ქალაქებისა 100-დან 500-მდე ყოფილა 100,000-დან 200,000-მდე არის. თუ კიდევ უფრო დაწვრილებით განვიხილოთ, 100 ყველაზე მეტი ყოფილა ამ შორის კიდევ 100,000-დან 120,000-მდე ქალაქები, ანუ პატარა ზომის ქალაქები. ხოლო აქეთ იკლებს. ისევ დავაკვირდეთ ფორმას, აი განაწილების ფორმა გვაქვს აი ესეთი, აი ეს ვიწროვდება და შემდეგ ფართოვდება. შემოვაკვირდეთ ისევ 120 გრადუსი და აქაც შემოვხაზავთ. აი აქ უკვე არა გვაქვს სიმეტრიული ფორმა. ეხლა კიდევ იგივე მაგალითზე, აქ იყო თქვა მონაცემი ზუსტად არ არის 480,000, შეიძლება იყოს 489, ან თას 456. ანუ აქ ხდება დამკვალება, ესე იგი ადრე იყო თუ 10-ეულები იყო, აქ არის 10,000-ეულები, ანუ 10,000 რო გავყოთ, აი ეს რიცხვი მივიღებთ, ესე იგი 5 გადმოვიტან წინას 4.99, 456. და დავამდგარეთ 4.9-ზე, 4.9-მდე, ანუ გვაქვს 4.9 ორჯერ, ანუ ეს მონაცემი არის 4.9 და 4.9 შესაბამისად. ფოთლებიანი ღეროს მსგავსი დიაგრამა მოუხერხებელია ბევრი მონაცემის აღსაწერად. ჩვეულებრივად ფოთლებიანი ღეროს მსგავსი დიაგრამას იყენებენ მონაცემების აღსაწერად, როდესაც მათი რაოდენობა არ აღემატება 200. ფოთლებიანი ღეროს მსგავსი დიაგრამა კარგი საშუალებაა ორი ჯგუფის
შესადარებლად. Მადლობთ ყურადღებისთვის.